გამარჯობა ბავშვებო, მე ვარ ნიკუშა. გამარჯობა ბავშვებო, მე ვარ ეთო. დღეს უნდა ვითამაშოთ ულაშების თამაში. ძალიან სახალისოა. როგორი ულაშების თამაში გაქვს? აი ესეთია. აი. ნახეთ ბავშვებო, როგორი ულვაშები მოუმზადებია ჩვენ ნიკუშას. უყურეთ თავისი ფერადი ულვაშები, ნახე რა ულვაშებია, კი მაგრამ. აქ სერიოზული ინსტრუქციები ქონია ამას. ესე იგი, ჩვენ უნდა ეს ულვაშები ერთმანეთზე გადავლაბათ. აბა მაჩვენე სხვები როგორია. გავხსნათ, ხო? ჩაქუჩი. ეს ჩაქუჩი არ არის ეს. მაკრატელია. მოდი ამოვიღოთ, აბა. მაკრატელი. ესე იგი, აქედან ავიღოთ, რომელი ფერი გინდა? ჯერ ფერები ავარჩიოთ, აბა. შენ იყოს ლურჯი, ჩემი იყოს წითელი მაშინ, ხო? ეს ორი ფერი შევინახოთ, არ გვჭირდება. ეს რაღაცა საათია შემდეგ დამჭირდება. ანუ ესე იგი ყვითელი და მწვანე გადავდოთ. ასევე აქედანაც უნდა ამოვიღოთ. შენ რა ფერი იყო? ლურჯი. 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 და ჩემი იქნება წითელი. ეს ორი ფერი არ გვჭირდება. აი წვერებით გავკეთეთ. კი, ესე იგი ხუთ-ხუთი წვერი გვაქვს მიბმული, წითელი და ცისფერი. აქ გვაქვს ესეთი სატრიალებელი. პირველი დაატრიალებს ნიკუშა ან ეთო, ჯერ არ ვიცით. ხო და ვაჩვენოთ და რო ამოვა, მაგალითად ეს ის არის რომ გაჩერდება ერთზე, მე მომიწევს ერთის შეჭრა ესე ავდგები და ესე მოვიშორებ. ოღონდ აქ ორი მოშორდა, მაგრამ რეალურად ერთი. დავამაგროთ უკან. ეს არის წესები და ვისაც მეტი წვერი დარჩება, ის იქნება გამარჯვებული და ვისაც არ დარჩება წვერი საერთოდ, ხო? აი მაგალითად მოუვიდა გაპარსვა. აი რომელია გაპარსვა? აქ გვაქვს, ხო? აი, გაპარსვა აი ეს უნდა აიღოს და სამი წვერი პირდაპირ უნდა ჩამოისვას, ამიტომ ეს არ გვაწყობს რომ მოვიდეს, ხო? ესე იგი, ვისაც წვერი არ დარჩება, ის არის წაგებული და ვისაც ყველაზე მეტი წვერი დარჩება, ის არის მოგებული. დავიწყოთ, ესე იგი, ბავშვებო, ხო? ესე იგი, მე რო დავატრიალებ, უფრო სწორედ შენ რო დაატრიალებ, რაც ამოუვა ნიკუშას, მე იმდენს მოვაძრობ წვერებს, ხო? მოიცა, არ დაგვიწყია ჯერ, ეს არ ითვლება თავიდან. 1 2 3, დაატრიალე. არაფერი. არაფერი, არ გვაქვს ქაფი. ქაფი რო ქონდეს, უნდა შეგვესხა ესე ქაფი ერთმანეთზე და მერე გაგვეპარსა, ხო? მიდი აბა დაატრიალე კიდე. კიდე არაფერი. კიდე ქაფი. კიდე არაფერი, ესე იგი ნიკუშას უნდა რომ წვერიანი დარჩეს. აბა კი. ორი ბავშვებო, მოიცა, ავიღე მაკრატელი და ნიკუშას ორი წვერი მოვაძრე და გადავაგდე ეს წვერები. ეხლა მე. მიდი დაიჭირე. ერთი უნდა ამომივიდეს, რომ მოვიგო. ერთი წვერი მომაძრა, ერთი წვერი. ერთი ხო, ნამდვილად ერთი მომაძრო, ოთხი მე მაქვს, ნიკუშას სამი აქვს. მიდი, ეხა შენ. ერთა. ერთი. არა, თავიდან. ერთი, დაანახე თან იქით. ერთი, ორი, სამი. ქაფი. Yes. კიდე. ანუ ეს ის ხო არ იყოს გაპარსვა? არა, გაპარსვა, არა, გაპარსვა ცალკე გვაქვს. ერთიანიც ცალკეა. დადე ეხა, ეგრე არ შეიძლება. აჰა, კიდე. აი აქ დადე რა, ესე არ შეიძლება ნიკუშა რა. შენც რო შემოდი. კაი, ხო, მაშინ ორივემ დავდოთ. ეგი. ერთი წვერი მოვაძროთ ნიკუშას. ერთი წვერი. აჰა. ორი დამრჩა და ორივე მოგვძრა. არა, ორივე თუ მოგვძვრა წააგე და ეგ არის. და მოიგო წვეროსანმა ეთომ. მოიცადე ეხა ერთი წვერი. ერთი, ორი, სამი. რა არის ეს? მაკრატელი ამოვიდა, მაგრამ არ ვიცით რამდენის, ამიტომ კიდე დავატრიალებ. ერთია. ერთი. ქაფი. აი არაფერი. ერთი. აშკარად მე ვიგებ, ხო? მერე რა რო სულ მომაძრე კი ნახ. მიდი, ეხა შენ დაატრიალე. თვითონვე. მოიძრო და გადააგდო წვერულაში და დავრჩი წვეროსანი მე. რა ვქნათ, მოვიგე, ხო? არა, არ მოვიგე. დაარღვია ამან თამაშის წესები. всё, მე შენ აღარ გეთამაშები, წავედი ეხლა. წავედი. კარგი, ერთად წავიდეთ, ჩვენ კი გემშვიდობებით. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. კარგად! კარგად, მაინც კარგად გავერთე, არა უშავს.